მოგესალმებით ყველას ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა გასწავლოთ ერთი ძალიან მაგარი რამ, ესე ვთქვათ, საიტზე, საძიებო საიტზე, სახელწოდებით Yandex.ru. პირველ რიგში გაქვთ ჩვენი ბრაუზერი. გადავიდეთ არსებულ საიტზე. და როგორც ხედავთ, ჩემო მეგობრებო, ეს არის, ესე ვთქვათ, ჩვეულებრივი სტილის თემა, რომელიც აყენია Yandex.ru-ზე, თეთრი ფონი. საკმაოდ ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი და ასე ვთქვათ, სადა, თუმცა ჩვენ შეგვიძლია დავაჭიროთ настройка, შემდეგ დავაჭიროთ поставить тему, ანუ დავაყენოთ თემა და ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ნებისმიერი თემა, მეგობრებო, ასე ვთქვათ, ქვემოთ მოცემული თემებიდან. თუნდაც ავირჩიოთ აი ეს მულტფილმის პერსონაჟები. და როგორც კი მას დავაყენებთ, შემდეგ დავაჭიროთ сохранить. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად შეინახა თემა და სხვადასხვა დროს, ასე ვთქვათ, იცვლება პერსონაჟები და უფრო გალამაზებული ჩანს, ასე ვთქვათ, ჩვენი Yandex.ru. ძალიან სახალისოა მეგობრებო, რადგანაც ეს ერთგვარად, ასე ვთქვათ, უფრო ლამაზს აჩენს საიტს და ასე ვთქვათ, უფრო, როგორ გითხრათ, თვალისთვის სასიამოვნოა, ვიდრე ჩვეულებრივი სადა თეთრი ფერი. დღეისათვის სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ სკაიფში. მიშო 1207.